გავლენა აქვს სახელმწიფოს მხარდამჭერ პროგრამებს ქართულ აგრო-ექსპორტზე ევროკავშირში. კვლევითმა ორგანიზაცია ISET-მა კვლევის შედეგები წარადგინა და თემაზე დისკუსიაც გამართა. ორგანიზაციამ 7 წლის თავზე CFTA-ის ეფექტიანობა შეაფასა. რა მიგნებები გამოიკვეთა კვლევაში და როგორია ექსპერტების შეფასებები? ამაზე თამარ გაზდელიანი გვიერთდება პირდაპირ ეთერში. თამარ? კახა, კვლევაში ნათქვამია, რომ არსებულმა სახელმწიფო პროექტებმა რეალურად გავლენა მოახდინეს სოფლის მეურნეობის დარგში პირველადი წარმოების ზრდაზე, რადგან რეალურად გაზრდილია მთლიანი პროდუქტის მოცულობა. თუმცა ექსპერტები პრობლემებს ხედავენ ჯაჭვის სხვარგოლებში, როგორიცაა რეალიზაცია და სტანდარტების დაკმაყოფილება. აქედან გამომდინარე, ექსპერტები ფიქრობენ, რომ არსებულმა სახელმწიფო პროგრამებმა ევროკავშირში ექსპორტის ზრდაზე მნიშვნელოვანი გავლენა ვერ მოახდინა. ასევე კვლევაში ნათქვამია, რომ ბოლო წლების განმავლობაში საქართველოდან ევროკავშირის ბაზარზე თითქმის უცვლელი სახის პროდუქცია გადის და საექსპორტო ქვეყნების ლიდერებად კვლავ რუსეთი და DSET-ის ქვეყნები რჩებიან. ISET-ის კვლევას ასევე აქვს სარეკომენდაციო ნაწილი, სადაც ნათქვამია, რომ სახელმწიფო სუბსიდიები მიმართული უნდა იყოს ისეთ გრძელვადიანი პრობლემების მოგვარებაზე, როგორებიც არის ირიგაცია, მიწების ფრაგმენტაცია და განათლებისა და ცოდნის ნაკლებობა. არსებულმა პროექტებმა დადებითი გავლენა მოახდინეს პირველად წარმოებაზე სოფლის მეურნეობის დარგში, რაც გამოიხატება იმაში, რომ რეალური მთლიანი პროდუქტი ნამდვილად გაიზარდა, თუმცა პრობლემები გვაქვს ჯაჭვის სხვარგოლებში, რომელიც უკავშირდება პროდუქციის გასაღებას, გარკვეული სტანდარტების დაკმაყოფილებას და ასე შემდეგ. ამ ეტაპზე, როგორც ჩვენი კვლევა აჩვენებს, სახელმწიფო მხარდაჭერის პროექტებმა, ანუ პროგრამებმა ვერ მოახდინეს ჯერჯერობით მნიშვნელოვანი გავლენა ევროკავშირში ჩვენს ექსპორტზე, რაც გამოიხატება იმაში, რომ იგივე პროდუქტების ექსპორტს ვახორციელებთ, რაც ძირითადად თხილია, და ჩვენ მთავარ სავაჭრო პარტნიორად რჩება მაინც რუსეთი, სადაც ბოლო 10 წლის განმავლობაში გადის საშუალოდ ჩვენი სასოფლო სამეურნეო ექსპორტების 1/4. ეს წილი რუსეთის არის საკმაოდ მაღალი, 24%-ია საშუალოდ, და შესაბამისად ჩვენი დამოკიდებულება DSET-ის ქვეყნებზე და მათ შორის რუსეთზე არის საკმაოდ მაღალი, მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს ასოცირების ხელშეკრულება და DCFTA. ფერმერთა ასოციაცია ფიქრობს, რომ არსებული შესაძლებლობები მათი მხრიდან რა თქმა უნდა უფრო მეტად არის ასათვისებელი, თუმცა ისინი გარკვეულ გამოწვევებზეც საუბრობენ, როგორებიცაა წარმოების ნაკლებობა, ანუ იგულისხმება ის, რომ მათ საექსპორტო ბაზრებთან ერთად უნდა დააკმაყოფილონ ადგილობრივი ბაზარიც. ასევე ასოციაცია ფიქრობს, რომ წარმოებლებს უჭირთ ეგრეთ წოდებული კომფორტის ზონიდან გამოსვლა, რაც საწარმოების გადაწყობას და სტანდარტების დაკმაყოფილებას გულისხმობს. რა თქმა უნდა, ზოგადად სტანდარტის დაკმაყოფილება არის კომფორტის ზონიდან გამოსვლა, მოითხოვს ძალიან დიდ ცოდნას, ძალიან დიდ ინვესტიციებს, ფინანსებსაც იმისათვის, რომ გადაეწყონ, და სწორედ ამაზე გავუსვით ჩვენს ხაზი, რომ მნიშვნელოვანია ამ მიმართულებით ერთი მხრივ იყოს ინვესტირება, გაიზარდოს სწორედაც ამ მიმართულებით, რაც თავისთავად შეუძლებელია, თუ არ მოყვა ის ცოდნა, განათლება ამ ასე ვთქვათ სტანდარტების მოთხოვნების დაკმაყოფილების შესახებ, რაც მნიშვნელოვანია, რომ დავაკმაყოფილოთ. აქედან გამომდინარე, არის ეს რა თქმა უნდა გამოწვევა, მაგრამ მეორე მხრივ ეს არის შესაძლებლობა. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გვინდა ალბათ ყველას, რომ ევროპულ ბაზარზე იყოს უფრო მეტი პროდუქცია გატანილი, ამ შემთხვევაში ვხედავთ, რომ ძალიან ბევრი პროდუქტი ისევ გადის ასე ვთქვათ ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში, განსაკუთრებით რუსეთში. ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი რისკია, რაზეც ყველანი თანხდებით ამ დისკუსიაშიც, და აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია, რომ შევამციროთ ეს დამოკიდებულება ასეთ ბაზრებზე და გავზარდოთ ასე ვთქვათ ჩვენი პროდუქციის ექსპორტი ისევ და ისევ ევროკავშირის და სხვა ბაზრებზე. ფერმერთა ასოციაცია ასევე კიდევ ერთ გამოწვევაზე საუბრობს, რომელიც განათლების ნაკლებობას გულისხმობს. ისინი ფიქრობენ, რომ სახელმწიფო პროგრამებში მეტად უნდა იყოს გათვალისწინებული, თუ როგორ უნდა მოხდეს ევროპული ბაზრის მეტად დათვისება. მადლობა, თამარ.